საქართველოს ტერიტორიაზე წარმოებული ორივე ომის შედეგად 1990-იან წლებში და 2008 წელს კულტურული მემკვიდრეობა დაინგრა და დაზიანდა. სტრატეგიული ობიექტების გარდა რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე 800-მდე კულტურული ძეგლია მოხვედრილი, მათ შორის იკორთისა და წირქოლის ტაძრები, არმაზის ეკლესია, თიღვის მონასტერი და ბევრი სხვა ქართული კულტურის უნიკალური ძეგლი. 42 პარალელი 5 ისტორიულ ძეგლს გაგაცნობთ, რომლებიც ომის შედეგად რუსეთის მიერ ოკუპირებულია და საფრთხის ქვეშაა. ერედვის ბაზილიკა, წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია სოფელ ერედვში, ქალაქ ცხინვალიდან ჩრდილო-დასავლეთით 7 კილომეტრში მდებარეობს. ერედვის ბაზილიკა 10 საუკუნის პირველი თარიღიანი ძეგლია. ერედვის სამნავიანი ბაზილიკა ნაგებობათა იმ ტიპს მიეკუთვნება, რომლებიც ადრე ფეოდალურ ხანაში შეიქმნა და მხოლოდ ქართული ხუროთმოძღვრებისთვისაა დამახასიათებელი. მსგავსი ეკლესიების შენებას 10-15 წელი სჭირდებოდა და სავარაუდოდ ხუროთმოძღვარი თეოდორე თაფლაისძე ამ ტაძრის აგებას დაახლოებით 915 წელს დაასრულებდა. ერედვის წმინდა გიორგის ეკლესიის მთავარი ნაწილი უგუმბათო ნავია, რომელსაც შესასვლელი კარები სამხრეთიდან აქვს. ჩუქურთმები კი თავმოყრილია ტაძრის კართან და სარკმელთან. სამკაულებიც ეკლესიას ბევრი არ აქვს. ჩუქურთმების სახეებიც მარტივია. ერედვი ოკუპირებულია. წირქოლი, იგივე წირქვალი, მერვე საუკუნის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია შიდა ქართლში, დაბა ახალგორის ჩრდილოეთით მდებარე სოფელ წირქოლში, მდინარე ქსნის მარჯვენა სანაპიროზე მდებარეობს. ეკლესიის აგების ზუსტი თარიღი ცნობილი არ არის, თუმცა მისი ხუროთმოძღვრებისა და მორთულობის მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, ის მერვე საუკუნეშია აშენებული. ასევე არ არის შემორჩენილი ცნობები ეკლესიის ამგებზე. წირქოლის ეკლესიაში ღვთისმშობლობას ხატობა იმართებოდა, რომელსაც ახლომახლო სოფლებიდან მომლოცველები ესწრებოდნენ. ეკლესიის გვერდით არის სასაფლაო. საფლავის ქვებზე კი გამოსახულია ადამიანები ძველ ქართულ ტანისამოსში. წირქოლის ეკლესია ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიის დაქვემდებარებაშია. ამჟამად ახალგორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიასა და მათ შორის სოფელ წირქოლსაც რუსი ოკუპანტები აკონტროლებენ. თიღვის ტაძარი, მე-12 საუკუნით დათარიღებული სამონასტრო კომპლექსია, რომელიც ქარელის მუნიციპალიტეტის შემადგენლობაში შემავალ სოფელ თიღვის ტერიტორიაზე მდებარეობს. თიღვის ტაძარი ძეგლთა იმ რიცხვს მიეკუთვნება, რომელთაც შემორჩენილი აქვთ დათარიღებული ქტიტორული წარწერა. ქართული მატიანეები ძეგლის ქტიტორად დავით აღმაშენებლის შვილს თამარს ასახელებენ. მათივე ცნობით თამარს თიღვის ტაძარი 1152 წელს დაუმთავრებია და აქვე აღკვეცილა მონაზვნად. გადმოცემის მიხედვით თამარი თიღვის მონასტერში უნდა იყოს დასაფლავებული. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად ტერიტორია ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ლარგვისის მონასტერი, სამონასტრო კომპლექსი ახალგორის მუნიციპალიტეტში, ისტორიულ სამაჩაბლოში, სოფელ ლარგვისის მახლობლად, მდინარე ქსნისა და ჭურთის შესართავთან მდებარეობს. მონასტრის ადრეული ნაგებობებიდან მცირე დიღაა შემორჩენილი. ლარგვისის ხუროთმოძღვრული ანსამბლის შესახებ ზუსტი ცნობები მე-14 საუკუნიდან მოგვეპოვება. მასალები ცხადყოფენ, რომ ლარგვისი ქსნის ერისთავების განსაკუთრებული მზრუნველობის საგანი იყო, როგორც მათი თავდაპირველი სალოცავი და სამარხი. ლარგვისის სამონასტრო ანსამბლი მოიცავს კოშკებიან ციხე-გალავანს, საცხოვრებელ ნაგებობებს, გუმბათოვან ეკლესიასა და ცალკე მდგომ კოშკს. ამათგან ყველაზე უკეთაა შენახული გუმბათოვანი ტაძარი, ყველაზე ცუდად კი ცალკე მდგარი კოშკი. ლარგვისის მონასტერი ოკუპირებულია. ძარწემის წმინდა გიორგის ეკლესია ცხინვალის რეგიონში, სოფელ ძარწემში მდებარეობს. აგებულია მე-12 საუკუნეებში გვიანდელი გადაკეთებით. ეკლესია სხვადასხვა ზომის რიყის ქვითაა ნაგები, რომელიც შემდეგ შელესილია. ფასადების მორთულობის დეკორატიული სისტემის მიხედვით ეკლესია განეკუთვნება მე-11 საუკუნეებს. ეკლესიას მრავალი შეკეთება გადაკეთების კვალი ეტყობა, რამაც ნაწილობრივ ფასადებს თავდაპირველი სახე დაუკარგა. დაზიანებულია ეკლესიის კამარა, სარკმელები, მინაშენის იატაკი. სახურავზე ამოსულია მცენარეები. ძარწემის წმინდა გიორგის ეკლესია ოკუპირებულია რუსეთის მიერ. 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად ქართულმა მხარემ კონტროლი 189 სოფელზე დაკარგა. რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის ქვეშ არის 125 სოფელი, მათ შორის იკოთი, ხუდალიანი, ქარქუშეთი, შაბათკავა, ბუჩუკური, აძგარა, ტვიბრაშენი და სხვა მრავალი. რუსეთ-საქართველოს ტერიტორიის 20% აქვს ოკუპირებული.